ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს ექსპრეზიდენტი სააკაშვილი გმირად მოიხსენიებს. პარტიის სამომავლო გეგმებზე სასაუბროდ და სტრატეგიულ გადაწყვეტილებებზე დირექტივების მისაღებად ნიკამელია ისევ კიევშია. შეხვედრის შემდეგ დეტალებზე თავად სააკაშვილი სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეოში საუბრობს. მიხელ სააკაშვილის განცხადებებს შეფასებები მოყვა მართულ გუნდში. ნამდვილი გმირი ნიკამელია არის ჩამოსული ახლა კიევში ხალხი. სააკაშვილის ნამდვილი გმირი ნიკამელია. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ციხიდან გამოსვლიდან რამდენიმე დღეში საქართველოდან გაქცეულ ექსპრეზიდენტს სამოქმედო გეგმების შესადგენად და პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად კიევში ესტუმრა. პარტიის დამფუძნებლის და არაფორმალური ლიდერის ამ პოზიციას ახალბედა ნაციონალებიც იზიარებენ. გმირობა რა არის? გმირობა არის თავგანწირვა რაღაცა მიზნისთვის. ნიკამელიამ თავი გაწირა. არა თავისი, არამედ საჯარო მიზნისთვის და ამას ქვია საერთოდ გმირობა. ქართულ ოცნებაში კი პოლიტიკური ოპონენტების განცხადებას ალტერნატიული რეალობის შექმნის მორიგ უსუსურქმედება დაფასებენ. მრავლესობაში ამბობენ, რომ მელიას გმირობასთან არანაირი კავშირი არ აქვს და ის საპატიმროში სააკაშვილის სურვილისამებრ მოხდა. რადგან მელია მხოლოდ ფორმალური თავმჯდომარეა, ნაციონალური მოძრაობა კი ისევ სააკაშვილის ხელით კიევიდან იმართება. როდესაც თანამედაობაზეა საუბარი, როდესაც გმირობაზეა საუბარი და ესეთი იყო, მართლაც გამოძიებელია ნახოთ, უფრო დავფიქრდეთ, რაში გამოიხატება ის, რასაც მიაწერენ ამ ადამიანს გმირობათა და თანამედაობათა. და ძალიან მარტივად მიხვდებით, რომ როგორ შეიძლება უკანონობის ჩადენა, სამართალდაღლუების ჩადენა წარმოადგენდეს ამ შემთხვევაში გმირობისაგან. ეს არის ზუსტად აი ხალხი პორტრეტების შექმნის ძალიან ცუდი მცდელობები, რაც რა თქმა უნდა რომ არ არის მისაღები ცივილიზებული სახელმწიფოსთვის. უკრაინაში ნაციონალური მოძრაობის ახალი და ძველი თავმჯდომარეების შეხვედრის ამსახველი ვიდეო მასალა ექსპრეზიდენტმა სოციალურ ქსელში თავადვე გაავრცელა. როგორც ამ ჩანაწერიდან გაირკვა, სააკაშვილისთვის გმირობა ისაა, რომ მელია მეგრე წოდებულ სამარტოო საკანში არასრული სამითვე გაატარა. ექსპრეზიდენტი ამბობს, რომ ამით მელიამ ციხის შიში გააქრო. ციხის შიში საერთოდ გააქრო. გააქრო შიში რეპრესიების, გააქრო შიში ხელწოლების, გააქრო შიში სხვადასხვა პირობითობების, რაც ამდენ წელი არსებობდა. მართლა გუნჩი აცხადებენ, რომ საზოგადოებაში ციხის შიში არა მელიამ, არამედ იმ რეფორმებმა გააქრო, რის შედეგადაც 2012 წლამდე პატიმრების სამებაზე აგებული ძალადობრივი სისტემა სრულად გარდაიქმნა და დასავლურ სტანდარტებს მიუახლოვდა. ოცნებაში ამბობენ, რომ ამის მიუხედავად სააკაშვილს ციხის შიში მაინც დარჩა, რადგან ამ დრომდე ქართული მართლმსაჯულების წინაშე წარდგომას ვერ მედავს. ციხის შიში ადამიანებმა დაკარგეს უკვე დიდი ხანია. და არა მელიას გამო. ეს იმის გამო, რომ იქ აღარ აწამებენ. და მათ ადამიანურ ღირსებას ფეხით არულიან, როგორც ეს ისი მართველობის პერიოდში იყო და რომლის ნაწილი შემადგენელი აქტიური ნაწილი იყო მელიაც და ძალიან ბევრი პოლიტიკოსიც, რომელიც ახლა ჯგუფს გვასწავლის ტელეეკრანებზე. ადამიანს, რომელსაც არ აქვს შიში, აქამდე ჩამოვიდოდა და მართლმსაჯულების წინაშე წარსდგებოდა. მაგრამ ის გაიქცა. მელიას ვიზიტი მასთან კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ არაფორმალური ლიდერი ნაციონალური მოძრაობის არის მიხელ სააკაშვილი. ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ნიკა მელია თავის ბატონთან ჩადის ანგარიშის ჩასაბარებლად. როგორც მსჯავრდებული ექსპრეზიდენტი აცხადებს, მელიას პატიმრობა მისთვის ინსპირაცია. სააკაშვილმა სამშობლოში დაბრუნება მე-15 შემოდგომის არჩევნების წინ დაანონსა. ეყოფა თუ არა ამჯერად მაინც საქართველოში ჩამოსვლის გამბედაობა, ამას რამდენიმე თვეში გავიგებთ. მაინც